დაყადაღებულ ელიტა-ბურჯში ამ დროისთვის მხოლოდ კომპანიის წარმომადგენელები იმყოფებიან. ქარხანაში შეჩერებულია ყველა ტიპის დანადგარის მუშაობა. კომპანიის 700 მეტი თანამშრომელი უმუშევარი დარჩა. შეპეს ელიტა-ბურჯის საბანკო ანგარიშებს და უძრავ-მოძრავ ქონებას დღეს სახელმწიფო აუდიტის სამსახურმა ყადაღა დაადო. 3 მილიონ 400.000 ლარამდე დაჯარიმებული ელიტა-ბურჯის ტერიტორიაზე მუშაობას მხოლოდ დაცვის თანამშრომლები აგრძელებენ. გაჩერებულია ოფსეტური ბეჭდვის აპარატის მუშაობაც, რომლის გამოც კომპანია ელიტა-ბურჯი კოალიციაში შემავალი პარტიებისთვის უსასყიდლოდ დაწეული მომსახურების ბრალდები დააჯარიმეს.